დღეს მინდა გავხსნა რამოდენიმე პროდუქტი კომპანია Polaroid-ისგან. ჩემთვის პირადად სიურპრიზი იყო, როცა გავიგე, რომ Polaroid-მა გამოუშვა ბლუთუზ დინამიკები, კი არა და საერთოდ დინამიკი რომ გამოუშვა, მაგრამ ეს რეალობაა და მისი სამი მოდელი მიდევს მაგიდაზე. ახლა მე მათ გავხსნი, ჩავთავ, დავაკავშირებ smartphone-ზე და ყველას მოусმენ თქვენთან ერთად. გამარჯობა, მე ვარ დიმიტრი და ეს არის ბიბლოგი. დავიწყოთ. ხო მართლა, სანამ დავიწყებთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი, რათა არ გამოტოვოთ მსგავსი ვიდეოები. მოდით გავხსნათ. აქედანაც ახატია. ვაუ, შინი ხდება პლაკატი. ოკეი. კაბელი. Oh, you touch my talala. ძალიან ლამაზია. ძალიან ლამაზად გამოიყურება. ესე იგი, გავხსენით P4, ახლა გავხსნათ P3. აქაც ახატია. ხო, აქაც მოყვება პლაკატი ლამაზი. მე მგონი ყველგან ყველას მოყვება პლაკატი. აი ესეც. ძალიან მომწონს ვიზუალი, რაღაცა რეტრო სტილშია გადაწყვეტილი. სასიამოვნო მასალისგან არის, უკან მეტალის ბადეა, წინ უფრო პლასმასი. ძალიან ლამაზია. და გავხსნათ ყველაზე პატარა P2. დღეს რაც გვაქვს მაგიდაზე, ყველაზე პატარა ეს არის. სამაგარი ტიპი ყოფილა. ამას ხელის მოსაკიდი არ აქვს, მაგრამ აქვს თასმა. აი მოყვება კიდევაც, ეს თავის USB. $2,000 years later. წაიღოთ. პარკში, ლაშქრობაში, ან კიდე სადმე, სადაც გაგიხარდება, სკოლაში მაგალითად. ძალიან თუ არ შეაწუხებთ მასწავლებელს. და სასწავლო პროცესს არ დაარღვევთ, ძალიან მაგარი რამეა, ხო? ძალიან მხიარულ ფერებშია, რაც ძალიან მომეწონა. წინა მხარეს P2-ს აქვს ორი დინამიკი და პატარა ეკრანი. ხო, ეს პატარა ეკრანი ყველას აქვს. თავად დინამიკებს ეფარება რაღაც ქსოვილის მაგვარი მასალა. უკანა მხარეს კი აქვს მეტალის ბადე. ეგეც სამივეს ეგრე აქვს. ძალიან მომწონს ამ მოდელების აწყობის ხარისხი. აი ხელში რო დაიკავებ, ძალიან ესეთი სანდო ტიპია და სანდოობის შეგრძნებას გიტოვებს. გადავიდეთ სამართავ ღილაკებზე, აქვე გეტყვით, რომ სამივეს აქვს იდენტურად, აბსოლუტურად ერთი და იგივე ღილაკებია. ბევრჯერ დავათვალიერე და ნამდვილად ეგრეა. მოდით ნახოთ რა ხდება აქ. ეს არის ესე იგი ჩართვის ღილაკი, დიდხანს რო ჩავაწვევით, ჩაირთვება, ანალოგიურად დიდხანს ჩავაწვევით ჩართულზე, გამოირთვება, ასევე არის play pause, ტრეკების გადასართველი, ხმის ასაწევ დასაწევი. ძალიან მაგარია. ესეც რეტრო სტილშია. მე მქონდა ეგეთი მაგნიტოფონი, თან ანათებდა ხოლმე დინამიკებზე. ესე ნათურები ქონდა, ნუ აქ არ გვაქვს. მუსიკის ღილაკი გულის და ბლუთუზის, ხო. სამივე მოდელს აქვს ასევე NFC, შეგიძლიათ პირდაპირ მიადოთ თქვენი მობილური და ერთმანეთს შეხვდებიან, დაწყვილდებიან და დამეგობრდებიან თქვენი ტელეფონი და ჩვენი Polaroid-ის დინამიკები. რას აკეთებს გული? თუ დავაწვევით გულს, სასურველ ტრეკს შეინახავთ ფეივორიტებში. ეს ძალიან მარტივია. სამივე მოდელს მარცხენა მხრიდან აქვს ესეთი რეზინი, რომელიც ფარავს Type-C-ს და AUX-ის ჯეკს. ამასაც აქ აქვს, ყველაზე დიდსაც და საშუალოსაც. ისი თქმა შეიძლება, ამას მაგალითად გამოვიყენებდი სამზარეულოში, მაცივარზე შემოვდებდი. ძალიან ლამაზი და მხიარული დიზაინიც არის, ძალიან მომწონს ეს კონკრეტული. ამის წაღება ალბათ უფრო ლაშქრობაში იქნება მიზანშეწონილი. ეს არის P3, რომელსაც აქვს მეტი სიმძლავრეც და უფრო მოუხდებოდა კიდევაც, ასე მგონია. ხოლო ამასაც წავიღებდით პრინციპში ლაშქრობაში, პიკნიკზე, სამწვადაოდ და ასე შემდეგ, თუმცა სახლშიც, ოფისშიც და ძალიან ბევრ ადგილას შეიძლება გამოიყენო ეს. ნებისმიერი მათგანი იქნებოდა ძალიან მაგარი საჩუქარი ნებისმიერი ადამიანისთვის, მაგალითად შეყვარებულისთვის, ბავშვისთვის, ძმისთვის, დისთვის, არ ვიცი, ვისაც უყვარს მუსიკის მოსმენა, ვინც არის დინამიური, მობილური, უყვარს თანტარება, მუსიკას ყოველთვის თან იღოლებს. ხო,
სამივე ძლებს სრული დატენვით 15 საათის განმავლობაში. ყოველ შემთხვევაში მწარმოებელი ესე გვეუბნება. სამივეს აქვს IPX5 სტანდარტის დაცვა. ეს იმას ნიშნავს, რომ წყალში არ უნდა ჩაგვივარდეს. ეს კარგი დაცვა არის სინესტისგან, წვეთებისგან, აი უცებ დავუშვათ წვადაობთან ბაშქრობაში ხართ თან გავდგარეთ, გაწვიმდა, ნუ დაინახავთ რომ აწვიმს, ჯობია მაინც აიღოთ და შალადგილას გადადოთ, თუმცა წვეთებს უძლებს. მაქსიმალურად რომ გამოვიყენოთ ჩვენი Polaroid-ის დინამიკები, ჩვენ უნდა გადმოვწეროთ Polaroid Music-ის აპლიკაცია. მე ახლავე დავაერთებ მისი მეშვეობით, დავაკავშირებ ჩემს მობილურზე და სამივეში ჩავთოთ მუსიკა. მოდით ჩავთოთ P3. აი მოგვესალმა. სხვათა შორის ელემენტიც დაგვიხატა. საოცარი ფუნქციონალით არ გამოირჩევა ეს პატარა მონიტორები, თუმცა დაინახავთ ხმის სიმაღლეს მაგალითად აი ესე და კიდე რაღაცებს წერს, რაც მე ვიტყოდი უხდება. ახლა კი დავაკავშიროთ. აი უკვე დაკავშირებულია. ჩავთოთ აპლიკაცია. ამ აპლიკაციაში დიდად ვერ გავერკვია, მე მგონი პირდაპირ ბლუთუზითაც რო დავუკავშირდეთ, არავითარი პრობლემა არ იქნება და რამე არ დაგვაკლდება, ხო აქვე მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ არ არის ამ აპლიკაციაში equalizer-ის დაყენების საშუალება, რაც ცოტათი მეწყინა, მაგრამ არ აუშვოს. მოусმინოთ. P3 ძალიან მომწონს. უკვე მომინდა რომ სახში წავიღო. მაგრამ ნახოთ P4 ას გვეტყვის სამაზე. რა პასუხს გასცემს. ესე იგი, ამით ისე ვაპაუზევთ. ავთავთ. ამით ტრეკს გადავთავთ. ახლა მოусმინოთ პატარას. ძალიან კაი ტიპია ეს, მაგრამ რა თქმა უნდა, ამას გაცილებით უკეთესი ხმა აქვს, ამას თითქოს ბასები აკლიაო, მაგრამ თავის ზომიდან გამომდინარე, აცთვის ცუდი ხმა აქვს. ესა მაქსიმუმი. ხო, ხმა სუფთა არის, მაღლები კარგი აქვს, საშუალოს არ აუშავს და აი ცოტა ბასები დამაკლდა P2-ის შემთხვევაში. რასაც P3-ზე ვერ ვიტყვი, ძალიან ესეთი მსუყე ბასი ქონდა ამას. ახლა კი შევამოწმოთ ყველაზე დიდი და ყველაზე ძლიერი Polaroid P4. ეს მართლა ფართი დინამიკია რა. ნამდვილად საფართაო დინამიკია. ძალიან დიდ სივრცეში არა რა თქმა უნდა, მაგრამ სახლში არც თუ ისე დიდი ზომის ოთახში ნამდვილად მაგარია. მოდით რეზიუმე გავუკეთოთ. სამივეს მოусმინეთ. სამივეზე შემიძლია ვთქვა, რომ თავის ზომიდან და სიმძლავრიდან გამომდინარე, საკმაოდ კარგი ხმა აქვს, ზოგს მეტი, ზოგს ნაკლები შესაბამისად. რისი თქმა მინდა კიდევ? სამივეს აქვს ერთი და იგივე სამართავი პანელი, ზუსტად ანალოგიური ღილაკებით. ამათი განსხვავება არის მხოლოდ დიზაინში, ზომაში, სიმძლავრეში და რა თქმა უნდა ფასში. რაც უფრო დიდია, ცოტათი მეტი ღირს. სამივეს გამოყენება შეგიძლიათ ნებისმიერ ადგილზე. მე მაგალითად ამას ურჩევდი მოგზაურებს. ამას აუცილებლად ჩემთვისაც დავიტოვებ, იმიტომ რომ ყოველთვის სადაც არ უნდა მივდიოდეს საზღვარგარეთ, ჩანთაში მიდევს პატარა ბლუთუზ სპიკერი. ანუ არის მსგავსი ზომის დინამიკი. შესაბამისად, P2 ალბათ მათთვის, ვინც ბევრს მოგზაურობს და ბევრს გადაადგილდება. P3 არის როგორც სახლისთვის, ასევე პიკნიკებისთვის. პიკნიკისთვის ალბათ ზედ გამოჭრილია. P4 კი გამოგადგებათ ნებისმიერ სიტუაციაში, იგივე ლაშქრობაზე, პიკნიკში, დაბადების დღეზე, სახლში, ოფისში, აგარაკზე, ნებისმიერ ადგილას და ჩვენ დაუწმუნდით, რომ მას ძალიან მაგარი ხმა აქვს, ხმის სიმაღლეც საკმაოდ კარგი აქვს, ბასებით და რა ვიცი.
ფართი ვარიანტი ეს არის ჩემი აზრით, სადაც წვეულება შეგიძლიათ წაიღოთ და ძალიან მაგრად გამოგადგებათ. შეგახსენებთ, რომ ჩვენი არხის პარტნიორია ტექნიკის ონლაინ მაღაზია ბიონი. სწორედ მათ მოგვაწოდეს ეს მოდელები. მათ შესაძლებლობებს დაგიტოვებთ აღწერაში. არ დაგავიწყდეთ ჩვენი არხის გამოწერა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ასევე გამოყევით Instagram-ზე, TikTok-ზე და Facebook-ზე, ყველა ბმულს დაგიტოვებთ აღწერაში. დღეისათვის კი სულ ეს იყო. დაელოდეთ ჩვენს ახალ ვიდეოს და იყავით ჩართული.